Sadar üstünü კანონში ჩვენ მივიღეთ საყოველთაოდ მინიჭებული ადამიანების უფლებების დარღვევის მთელი ბუკეტი, ასე ვთქვათ, და პაკეტი. შესაბამისად, გასაკვირველია ჩვენ ხარს ვუჭერთ იმ ადამიანებს, ვინც აპროტესტებს და ვინც მოითხოვს, რომ აუცილებლად უნდა შესრულდეს ამ ადამიანების მოთხოვნა და ეს ცვლილებები არ უნდა იყოს ამ ჩვენ როგორც ჩვეულებრივი მოქალაქეები, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ხარს ვუჭერთ ამ ადამიანებს, ვინც აპროტესტებს, ასე ვთქვათ, ამ კამპანიას. ეს აქციები იმართება სხვადასხვა ქალაქში, მათ შორის თბილისში, ზუგდიდში, ბათუმში, ქუთაისში და ასე შემდეგ მრავალ ქალაქში. აქციას სახელწოდება მოიხსენებათ, ეს არის ეს შენ ქეხება და მართლაც კანონმდებლობაში შესულმა ცვლილებამ და ცვლილებებმა და არაერთ კანონში, ეს არის როგორც სპორტული გაერთიანების შესახებ კანონში, ისე სამართალ კოდექსსა და საჯარო კოდექსსა და ასევე სისხლის სამართლის კოდექსში შესულმა ცვლილებებმა თითოეული ადამიანი მართლაც რომ ჩააყენა დაკავებულ რეპრესიული ძალების ქვეშ. რამე თუ შესაძლებელია უკვე ამ კანონიდან გამომდინარე თითოეულ მათგანს შეეხოს იგი, რამე თუ შეიძლება ისინი იყოს პირდაპირ ან არაპირდაპირ დაკავშირებული რომელიმე პოლიტიკურ პარტიასთან და აქედან გამომდინარე არ არის გამორიცხული, რომ თუკი მაგათთან განცხადებით მიმართა რომელიმე პოლიტიკურ პარტიას დახმარებისთვის, შეიძლება მას სისხლის სამართლის პასუხისგებლობაც კი დაუდგეს და სამართლამდე თავისუფლების აღწერთან საცითვალისწინებს. ამავე დროს არა მარტო ეს სისხლის სამართლის საკითხთან დაკავშირებით, არამედ კანონით ასევე რეპრესიულ ხასიათს ატარებს, როდესაც საკმაოდ დიდი სანქციებია იმასთან დაკავშირებით, რომელიც შეიძლება გაცნობიერებულს კი არ ქონდეს თითოეულ მოქალაქეს, რომ ის მაგალითად სამართლდაღვევას ჩადის და შეიძლება მაგალითად მან უბრალოდ თანხით შეეწიოს რომელიმე პოლიტიკურ პარტიას და აღმოჩნდეს, რომ ეს შეწევა, შემოწევლობა რაღაცა ზღვარს გადავიდეს, გარკვეული ზღვარს, და აქედან გამომდინარე ის შეიძლება პასუხისგებლობაშიც მას გარკვეული სანქციებიც კი დაუწესდეს. სწორედ ამიტომ თითოეულ ჩვენთაგანი შევიკრიბეთ, რომ ხმა ავიმაღლოთ ყველევე ამის წინააღმდეგ და შევიდეს შესაბამისი ცვლილებები კანონმდებლობაში და ყოველ შემთხვევაში იმდენად გამოსწორდეს მაინც, რომ თითოეულ მოქალაქეს არ შეეხოს ესეთი რეპრესიული ხასიათის. Я очень хотел бы сказать, что я считаю, что это рандомный канонический замечательный არქეოლოგიის შესახებ კანონში, რომელიც სახელმწიფოს შეშატანებს აზრის და გამოხატვის თავისუფლებას, ქმედების თავისუფლებას, არჩევანის თავისუფლებას, პოლიტიკური მიზნის ქონის თავისუფლებას და ამ ასე დარაგმულ კანონებს აუცილებლად უნდა დაუპირისპირდეს მძლავრი საზოგადოებრივი მოძრაობა, იმიტომ რომ
ეს კანონი ეხება არამედ პოლიტიკურ პარტიებს, არამედ ადამიანებს კონკრეტულ ჩვეულებრივ მოქალაქეებს, ამჩობებს, ეხება მედიას, ეხება არასამთავრობო სექტორს, ყველა მარტივს ამ ფართო კამპანიაში ჩავებაც ყველა დღეს ოზურგეთში არის აქცია, რომელიც გაგრძელება იმ ფართო მასშტაბიანი კამპანიის, რომელიც წამოიწყეს და ჩვენი ლოზუნგი არის ეს შენ გეხება. ყველა მოქალაქემ უნდა გაიაზროს ამითი მას ერთმევა ძირითადი ფუნდამენტური უფლება, რომელიც არის გარანტირებული კონსტიტუციით. ფაქტობრივად ამ კანონები ჩვენ უარყოფითაა. გამოსტო ყველა გააცნობიერებს იმ ფიქრს, რომ ამ კანონის შეცვლის შესაძლებლობა საქართველოს ერთობლივად.